Mas keri samokmedebis drois eu gaurkovelia sakabelo kompaniebisvis dakisrebuli valdebuleba qvela arxis chartvastan dakavshirebit archevnebamde ori tvit adre unda amokmedes, tumtsa archevnebis ofitsialuri tarixia jer utsnobi. Sakabelo kompaniebis khemdghonerebi maregulirebulis direktivebs amdromde elodebian. Spetsialistebi amboben rom khelisuflebis mier arakontrolirebadi mediis sakabelo kselshi chartvit problema ara moitsuleba, radgan arsebobs mekhanizmebi romlis amokmedebis shemtkhovashi maskeris printsipi shesruldeba, tumtsa maqurebulisvis maestro კავკასია და მეცხრე არხი ხელმისაწვდომი მაინც არ იქნება. საქართველოში მოქმედმა ყველა საკაბელო კომპანიამ კარგად იცის, რომ არჩევნებამდე ორი თვით ადრე აბონენტებისთვის ყველა ქართული არხის მიწოდება მოუწევს, თუმცა ამ დრომდე მეცხრე არხი გლობალ ტივის გარდა არცერთ მათგანს არ ჩაურთავს. მსხვილ საკაბელო კომპანიებში სილქნეთსა და კავკასუს ონლაინში აცხადებენ, რომ კანონის წინააღმდეგ წასვლას არ აპირებენ და ტელეკომპანიებს დადგენილ ვადებში ჩართავენ. ჩვენთან მართლაც არის შემოსული წერილი მეცხრე არხისაგან, არხის ჩართვასთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ამ წერილის დამუშავება და არხის ჩართვის ვადებთან და ტექნიკურ საშუალებებთან დაკავშირებით ჩვენ რასაკვირველია არხის ხელმძღვანელობას წერილობით ვაცნობებთ. Super TV-ის იურისტი სოფიონ ნემსაძე იმ ტექნიკურ პრობლემებზე საუბრობს, რომელიც კომპანიას ახალი არხების ჩართვას ურთულებს. ტექნიკური საშუალება დღეისთვის ჩვენ არ გაგვაჩნია, იმიტომ რომ ჩვენი ბოდი სრულად არის დატვირთული. ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა, რომ რამენაირად გამოვანთავისუფლოთ Android-ით ჩავანაცვლოთ, რაღაცნაირად სამართლებრივ ჩარჩოში უნდა ჩავჯდეთ. სამართლებრივ ჩარჩოში მოქცევას რეგიონებში ცდილობენ, თუმცა განმარტავენ, რომ არხების პაკეტებში განთავსება ამ დრომდე ტექნიკური პრობლემების გამო ვერ ხერხდება. არის ტექნიკური პრობლემა, იმიტომ რომ ანალოგში გვაქვს ჩვენ ეს სიგნალი. ანალოგია სიგნალი, ეს არის რეგულარული რაოდენობა არხების. ეს თავისთავად ითხოვს რომელიღაცა არხის ამოგდებას და ამ არხისანაცვლოდ ამ ახალი რომელიმე კონკრეტული არხის ჩასმას. კანონის მიერ საკაბელო მაუწყებლების იძულება დამოუკიდებელი მედია ქსელში ჩართონ, ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობა ამ არხებით სარგებლობას შეძლებს. შესაძლებელია მიიღოთ შედეგი ის, რომ თქვენი არხი განთავსებული მომ სადღაც არასტანდარტული არხების შემოგებლობაში, სადაც თქვათ შემოდის თქვათ სხვა დამხმარე სიხშირეების საკითხები, როგორც არის თქვათ ტაქსების რაციები, პატრულის ხმები, სასტრაფოს რაციების ხმები. საკაბელო კომპანიებში სირფენცა და კავკასუს ონლაინში პასუხობენ, რომ ტელევიზიების ტექნიკურ პერსონალთან თანამშრომლობა უკვე დაწყებულია.